ისა საჩიტანავასთან ერთად. დილმშვიდობის 11:00-ი 18:00-ი გახლავთ რადიო მედიის დილის არხის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობა და ჩვენ სტუდიაში მასპინძლობთ პოლიტიკოს პუბლიცისტს ახალხო დამწოს და ცენტრალური საარჩევნო კომისიის ყოფილი თავმჯდომარეს კალბატონ ნანა დევდარიანს კალბატონ ნანა გამარჯობა. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. და თქვენთან ერთად ვეცდებით თემა არჩევნების საქართველოს შეხვედრად გავაანალიზოთ და ახლა ალბათ ამდენი წლის მერე თქვენთან ერთად სხვა თვალით გადავ არქევნების შედეგების მიუღებლობასთან დაკავშირებით აიგო ის რაცაც შემდეგ რევოლუცია მოყვა. აი ამ წრილში საინტერესოა თქვენი შეფასება, თქვენი ხედვა იმ ეპოქის გadmosaxedidan დღევანდელ პარალელამდე. ნუ მოვითеха 2013 წელს მოვლენებს თავად იმ ხარემ კი უწოდა ვარდების რევოლუცია. შეwatcher's მიაქცეთ ყურადღება რომ ყველა რევოლუციას რაღაცა საფელი აქვს ხოლმე შერჩეული. ზოგან ტიტების რევოლუცია, ზოგან კიდევ რაღაცა სხვა, ზოგან არაბული რევოლუცია, ზოგან ფერადი რევოლცია. ხო, ფერადი რევოლცია. კი, და არქვეს ამას ვარდების რევოლუცია, მაგრამ ეს ჩვეულებრივი სახელმწიფო გადატრიალებაა. эхла ромара შევარდნა ძის გადადგომა ეხლა ეს შორს დაგვიყვანს უბრალოდ ფაქტები ახლა ნიშნავს რომ როмара მაშინ ფაქტობრივად ხელისუფთის გადააშკარად ნაკლებად ელოდნენ იმ მომენტში არ არისwidehat შერჩაwidehat როგორი იყო იმდენი გადაცდომა ხონდა თვითონ იმჟამინდელ ოპოზიციას რომ თუ არიქნებოდა ეს სახელმწიფო გადაтряება მაგრამ ძალიან კარგადიცოდენ რომ მოუწევდათ პასუხისგება элементарно цикл самоотревлево паслузгебло. Амитом ад დასакарге арефери хондат, исеве როგორც დღეს машинац დასავლეთიდან სერიოზული ხარდაჭერა კონდაт, ეს პროცესი ხო მზადდებოდა? კი ბეთ. უცებ ამას და ბევრი იყო საუბარი. კი. და ამ ხარდაჭერამ და ჟურნალისტთა გამო განაპირობა ის, რომ ფაქტი შედგა. აჰა. Убралт ძალიან საინტერესო მომენტია, რომ ამზადდება რევოლუციას ჟואანია და ალას მოიქცა მიხეილ სააკაშვილი როგორც უფრო ესეთი უყართ ხოლმე ქარიზმატორი არა თქა ქარიზმატული კი არა კაცი რომელიც წავიდა იმ უკიდურეს ზომებში razãoe ჯვანი არ წავიდო და მაგალითად ის არჩევდა მოલાპარაკებების გზით რაღაცა გამოსავლის მოძებნას ნუ ასე იყო თუ ისე იყო ეს ასე მოხდა ხოთა შეიძლება ძალიან საინტერესოა პარალელების თვალსაზრისით კიდევ ერთი რა თეგემე როცა მკითხეს მაგბანაკიდან რომ სამსახურში გამოვცხადდები თუ არა ეს უკვე მოხდა გადატრიალება სხვათა შორის 23 ნოემბერს არა გიორგობის 22-ში მოხდა მაგრამ გიორგობის მიაბეს იმიტომ კარგია ეს ხო რომ მომხდაა ეს გაუგებრობა მკითხეს რომ ნივთი არ არის სამსხულში თქვა რას ლაპარაკობ უთავ მოყარო ხო არა რვეყანა დაიმხეთ თავზე თქვით რომ იმიტომ რომ არჩევნები გაყალბდა და ეხლა მე ბოლო კაცი ხო არ ვიყავებ აქ CS:GO შეერ და თავში მდмара იყო და არა რა თქმა უნდა არ წავაპირებ მოსკოვს კი არა რაც მაგ პირად ინივიტები ჩემი მეგობარი მოვა და წამოიღებს მეთქი მერე რამდენი მე დღეში სწორედ ის საერთაშორისო ორგანიზაციები ვისი რეკომენდაციითაც იყო ჩემი კანდიდატურა წამოყენებული სესკოს თავჯდომარეს მათ მთხოვეს რომ დარჩეთ იქნებ დარჩეთ და იმუშაოთ მაგრამ მე ვთქვი ვერ დარჩები იმიტომ რომ ერთია ეს ხესებისაკეთხია მეორეს შეუსაბამოც იქნება თქვენ თუ არიცით ვის დაუჭირეთ ხარი მე ხომ ძალიან კარგად ვიცნობ ამ ადამიანებს ყველას და ჩემი მათთან მუშაობა არის გამორჩეული dressedro, rom es ekat'a ertad'a. Storni nabeji garda imisa rozneobriviya. Ekhot'a chot'a me chemze gamomdis, magra da paramemeba minda, ne imetoro vins etamasha. Rahtmaunda. Da vins etamasha mashin saakashu shevardnazes khelisuflebidan guliskhmob, kho. Vins etamasha, qvelam zalyad soodat damtavr. Ar shelva ari saketkhve romel'dets tamashi ar shelva. Orskamze jdoma ar shelva. და როგორც ეს საკუთარი რაღაცა мерკანტილური ინტერესების წინ დაყენება არ შეიძლება ქვეყანაზე. საუბედუროთ ეს ტრენდია ქართულ პოლიტიკაში რა. ისეთებს ნახავ გუშინ ერთმანეთს ლანძღავენ, დღეს განუყრელი მეგობრები არიან, გუშინ პარტნიორები იყვენენ, დღეს სამკდროს associations-lot ლანძღავენ და აგინებენ ერთმანთ. მაგრამ აი თუ დაუკويرდებით სქემა მუდმივად არის ერთი. აი პირადად ჩემი შევნიშნავდი რომ ოძ ზღალს ერთი ო 25-30 წლის წინ ვიღაცა დაშდა კაბინეტში დაწერა მეთოდური სახელწოდება სახელისკივით თგوارს იმ კაცეს და არაფუნქციონალს გულისხმობ, ახლა ჯინ შარფს გულისხმობ, რომელსაც ცნობილი სამშენებლო შექმნა, თორე განмахორცილებელი იქ პოლიტიკური ფიგურები იყვნენ. და დაწერეს სახელმწიფოვნელო და მე რო უკვე აღარავის აღარ მოუნდომებია რამის მოდერნიზება. რა რადგინა მუშაობს, ისედაც მუშაობს. როდესაც ეს თავის დროზე მოხდა იugoslavიაში და ყველას გახსოს ეს ოთყორი და ეს მუშტი და ერთ-ერთი გადმოღებულიიქიდან და აქ კмара, ამათი წაყვანა ტრენინგებში, რასაც ბოლო წლებში ისევ ისვენთრო ხანი მათ დატარებენ ტრენინგებში, ხან ამათ და ეს ყველაფერი მსუquet არის დაფინანსებული, ხო? და მე მე თავი არ შეერნები გაყалბდა. ახლა დღეს ამაზე ლაპარაკი გაqaqalბდა არ შეიძლება თუ არ გაqaqalბდა ეხლა შეიძლება არაკორექტული შედარებაა მაგრამ აი როგორც არ არსებობს პრკესებულობა რომ ღმერთი არ არსებობს ისევე არ არსებობს პრკესებულობა რომ ღმერთი არსებობს შენ ან წამსმერთი ან არც წამსმერთი საუბედუროთ არჩევნები ზოგადად გლობალურად თუ განვიხილოთ არი დააღლოთ ასეთ საკითხი რომ თავარი არ არის როგორ ჩაატარებს საერთოდ არ არის თავარი თავარია მისი შედეგების მიღება უნდათ თუ არ უნდათ და რო არ უნდათ ამაში ჩვენ ვაკורდებით ბოლო ორი არჩევნები ახლა ვიღაცასაც დაგვეყალებს ხომ მე შორს ვარ ამ შეფასებрисგან იმიტომ რომ მე არ მაქვს საკმარისი ობიექტური ინფორმაცია იმისთვის რომ თქვა რომ კი გაყалდა ან არ გაყалდა ხო ვინც ამბობს ალბათ მან უნდა შესავაზოს საზოგადოებასთან საფეხურზე და ამაზეც არის ახლა დღეს საუბარი რა ხოდა ამიტომ ეს კი არ არის მთავარი, მთავარია უნდათ მიიღონ თუ არ უნდათ მიიღონ და თუ არ უნდათ მიიღონ, როგორ უნდა მოიქცნენ. ახლა ვიღაცას შეიძლება გასაკვირია რომ ჩვენ ხმები დაგვაკლეს ეძახიან. ჩემთვის არ მოउडგენელია 61 მანდატი იმ ხალხისთვის, რომელიც გუშინ იყო ან ნაცმოზრაობაში, ან ნაცმოზრაობასთან, ხანასე გადაჯგუფდა, ხანისე გადაჯგუფდა, მაგრამ ეს იყო დანაშაულებრივი რეჟიმი. და ამ რეჟიმის ნავსურევებმა რანაირად აიღეს ამდენი ხმა, ჩემთვის არ ამოუღცნები. მაგრამ აი რა ვიღებთ? დადონ საბუთები, დადონ დკისებულებები, უფრო ესეთი წალგაოვალ ესეთი კი არა მე ასეთი ახ ხო ახქმებია ძალიან მოდეშ, მე ესეთი ახკმა მაქვს. მე არ მჯერა ახქმების. მე არ მჯერა ხალხებს შორის მეგობრობის, მე მჯერა ადამიანებს შორის მეგობრობის. აი აბსტრაქტული ცნებები უნდა გამოირიცხოს და უნდა ويمშელოთ ემის მიხედვით რა გვაქვს შრალ nalekshi, ხო? გასვი აი ზედ ეხლა პარალელები კიდე უფრო შორს წაგვიყვანს. ეხლა მე ვთქვი რომ მე მთხოვდნენ დარჩენას სესკოს თავჯდომარედ. იგი ზედში რომ მოხდა ტიტების რევოლუცია, ეს ესხო გაყალბების საბაბით მოხდა. მოხდა სახელმწიფო გადაтряეელება და გაგეცინებოდა ეხლა და იმ არჩევნების შედეგები ძალაში დატოვა. ანუ თუ გაყალბებული იყო, მაშინ როგორ დატოვა ხო ძალაში და თუ არ იყო, რატომ მოხდა სახელმწიფო? მაგრამ აი ვიღაც შორიდან გიყურებს და ეხლა ამას ნუ გავარა ეს ამბავი რა და არ ვერს ვერავინ გაიგებს და არც არავის არ გაახსენდება. აი ესეთი დამოკიდებულება არა. როგორც მეორე ხარისხოვანი ქვეყნების მმართ Tết ჩვენ ბოლო წლებში ძალიან ბэлჯერ ვიგრძენით, ხო, თუნდაც უკრაინის თემატიკაზე, თავად უკრაინის დამოკიდებულებაზე ჩვენს მიმართ, რომელზეც ის სრული დაუნახაობა და საქართველოს ძილისწამება, რასაც ისინი იზახდნენ, ხო, ლშის გაწევებ ზე და ეს სისულელებ ზე აღარ გავჩერდები. აი, რიტორიკა, როგორც იყო, საქართველოს მიმართ და რატომ, ხოლმე, იმიტომ, რომ საქართველოს არ გახსნა მეორე პროტესტ საკუთარ ტერიტორიაზე, რა ორ დღეში დაგცხეულიყო და განადგურებულიყო, ხო? აი ეს დამოკიდებულება თან ელ წველი ანეკდოტია наркоმანი ადის ავტობუსში რა და იძახის რომ მე ვინ მომერევაო და ყოლა გაჩერდა ეხლა ესე რომ იძახის ეთყობა რაღაც ის იმედია ხო ხა თან ეთყობა რომ наркоმანი არავინ მსმასარს და მე ვინ მომერევა ისე ვიძახის ისებს ეჩები და ბოლოს უყნი და ნადგა ვიღაცა ესეთი სპორტული აღნაგობის და მე მოგერევიო უთხრა. შენ რა ქვიაო შალო მედაშალო გადახეხლ მე და შალვას ვინ მოგერევა აი როცა გაქვს უფროსი ძმის სინდრომი ხო და აეშალვა გყავს რომ მე და შალვას ვინ მოგერევა ყოველთვის იქცევი ასე და არ შეიძლება შენი პარტნიორი და მონათესავე ქვეყნის ადმი იმ ქვეყნის ადმი რომ მას ძალიან მეوري გააკეთა შენთან საომარი კონფლიქტის დაწყების ღიდან ხო აი ეს დამოკიდებულება არ შეიძლება მაგრამ მე ისე ვიმე რომ უფროსი ძმის იმედი როგაქ შალვას იმედი როგაქ ხო იქ ყოველთვის ასელაგდება ურთიერთობები და მე ოდესღაც ხო საქართველოსთან და უკრაინელებთან უნდა მოძებნონ ახედან გამოსავალი. ახლა რაშოეში ეს არჩევნებთან ხო? იმშოეში ხო, იმშოეში რომ მაგალითად დასავლეთი დღეს არ ხედავს იმას რომ დიდი ხანია ვადაგაუვიდა როგორც რას და უკრაინისას ისე პრეზიდენტს ხო. მაგრამ ასე დამოკიდებულება რომ დემოკრატიას და ადამიანის უფლებებს ვიმჩნევ მასში, როცა ვიღაც ესეთია ხელს უფლებაში ვინც არ მომწონს. хо, ара, შემთხვეის მესაჟები, მაგრამ ვერ ვხედავ, როცა იქ ლაგდება სიტუაცია ჩემი ლეკალების მიხედვით. ესე როგორც მე გადავწყვიტე, ესე როგორც მე დავარიგე. ამიტომ დღეს ახლა მე სამივიდი ვარ ამეთრეს თქვა მინდა, რომ ძალიან ბევრია დამოკიდებული დასავლეთის დამოკიდებული დასავლეთის შეფასებაზე. არა, შეფასებებზეც და კცევაზეც. აი მე არ ვარ ისე დამშვიდებული, შეიძლება ხელისუფლების წარმომადგენლებს აქვთ მეტი ინფორმაცია და შეიძლება კი არა უდაოდ ბევრად მეტი ინფორმაცია ექნება დღეს, მაგრამ მე მშვიდად თავს მაინც ვერ გრძნობ, იმიტომ რომ ასეთ ხesistი განცხადებები 2003 წელს არ ყოფილა იმ არჩევნების დროს. ახლა ეს განცხადებები არის ხesistი. მე ორი ამბავია კიდე ჩვენ ხომ უდმეოთ რაღაც გაუგებრობა შემოა მოყოთ თავი და ეს იგი, დღევანდელი პრეზიდენტი, აი ნახოთ, ძინა პრეზიდენტი იყო ოცნების კანდიდატურა, ხო და ძალიან მალე აღმოჩნდა, რომ ეს არ ამართლებს ეს კანდიდატურა თურმე. შემდგომი პრეზიდენტი დღევანდელი პარლამენტო არც ერთი პარტიის წარმოადგენელი არ ყოფილა, ხო? ეს ესეც ხო, ავიღეთ სალომე ზურაბიშვილი, ხო, რომ შესაძს პრეზიდენტი აცხადებს, რომ მე არ ვცნობ ამ არჩევნების შედეგებს და ეს იყო არალეგიტიმური არჩევნები. აქ ძალიან ბევრი ადამიანი უშვებს შეცდომას, ვინც არ არის კარგად გარკვეული ამ სისტემებში, რომ თქო, რა თქმა უნდა, პრეზიდენტს არანერე უ khảმოსილება არ აქვს შეაფასოს არჩევნები, სამართლებრივი თვალსაზრისით. და ეს არც არის ის ინსტიტუცია, რომელსაც ევალება არჩევნების შედეგების ცნობა და აღიარება. მაგრამ მას როგორც небеისმეერ სხვა მოხალაგეს უхлоება აქვს გამოხატოს საკუთარი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ და აქ ხდება თავარი. ეს ეს უკვე არა სამართლებრივად, მაგრამ უფრო უარესი პოლიტიკურად ახდენს ზეგავლენას, როგორც ამომრჩევლებზე, მოსახლეობაზე ესე gare აქტორებს, რომ რომელთანაც არ გამოგდის ხო მისი ეს გამონათქომები იყო შეთანხმებული. ესე ვიღასას ვიღასას კი არა ძალიან ზუსტად ის თემს ამართი, ხო? ვისაც უნდა რომ სიტუაცია დაიძაბოს იმგვარად, რომ მართალია არჩევნებით ეს ოპოზიცია ვერ მოدس ხელისუფლებაში, მაგრამ სხვა გზებით მოვიყვანოთ და ამის როგორც ხო უკვე ამის პრაქტიკა და გამოცდილება ასებობს არაერთვეყანაში. და ეხლა უკვე ფსონი არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ისმის საუბრები, რომ ვიზალიბერალიზაცია შეჭერდება, რომ ქვეყანა სრულ ბლოკადაში აღმოჩნდება. ხდressed აღარ არის ეს ფოლიო, რომელიც იყო 20 წლის წინ. დღეს გამოჩდნენ ახალი акტორები. ეხლა შუადერებნის თემით მე ახალს არაფერს არ ვეთქვი, მაგრამ ჩინეთის ინტერესი ძალიან მაღალია. ჩინეთის მხრიდან განცხადებები ჩვენ უკვე მოისფინეთ, მათ არ შეექვთ ეჭვი არჩევნების ლეგიტიმურობაში და ჩინეთი დღეს აღარ არის ის, რაც ეგონათ ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ. ეს არის მძლავი კარგად განვითარებული და კიდევ განვითარებადი სახელმწიფო. ნუ ახლა ადამიანურ რესურსზე აღარო ამბობ, ხო? და იმ ზარდეკონომიკაზე და მის ინტერესზე, აი მინდა გავიხსენო თავის ძروზე ბაქოჯე ხან ეს თემა, რომელიც შევარნაძე машин იხელთა დრო, როცა რუსეთს არ კონდა საშუალება აქტიური წინააღმდეგობა გაეწია და ქვეყანამ შეიძინა საერთაშორისო ტრანზიტორი ქვეყნის სტატუსი და აქ მრავალი ქვეყნის ინტერესები ერთმანეთს დაემთხვა. ახლა ახაც არაფერს ახალს არ უტყვი, მაგრამ ანგლოსაქსონური დომინაცია საზღვაო გადაზიდვებში ეგ მუდმივად ასე იყო და მთელი მთელი სიმძლავრე ამ ანგლოსაქსური სამყაროსი დღეს ამაზეა სწორედ. tres irkvevaro chneba sakhmeleto al'ternativebi, rats ratkmaunda art sheertebul shtatebsats qops, rats zogertsva aktorss da ak shua sheichqlteba evroqavshebi, romelis ki ari tlianat kontrolis kvesh da gavlennis kvesh sheertebuli shtatebes, magram isinic khol khedaven ramdgomareoba, rogor daetsa germanias ekonomika, romelis flagmania evroqavshebis, khol asatiev problemebia dasalot evropis sva sakhmtsipoeobshi. да факто вреват зала залаобит гадайყვანეს ам гауркол фикалис газзе რომელიც გაცილებით უფრო ძვირია და უარესად თქმევინეს რუსულიად гаზзе და ამას ეს პოლიტიკურად შეფუთეს იმიტომ რომ რუსეთი ცუდია მтереია და ამიტომ არ უნდა იყიდო მისგან და გამოვიდა შედეგში რა ყველა ფერი ხო ითვლება როგორც ერთმაჭკვიანმა კაცმა თქვა არ ანახო თვლით არა და დათვლიდა ინგარიშებს, მე ხვდები, რომ სანქციებით კი არ დაzaralda პუტინის რეჟიმი, არამედ გამვითრდა, იმიტომ რომ ყიდვა ხდება ამ რესურსების მაინც, ოღონს შუამავალი კომპანიების საშუალებით და ეს რა თქმა უნდა ზრდის ფასს და იზრდება რუსეთის შემოსავალი. ანუ როგორ არის ესეთ ეს გაუთავებელი პროპაганда, ჩვენ ადრე გეუბნანა, რომ მარტო საფშტო პროპაганда არსებობს. მერე რაღაც პერიოდის მერე აქ გაშთაჭჯგუფები, კარგად დაფინანსებული ჯგუფები, რომლებმაც გამოაცხადეს ბრძოლა რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ, მაგრამ არავის არ გამოუცხადებია ბრძოლა დასავლური პროპაგანდის წინააღმდეგ, რომელიც პოლიტიკურ ლეკალებს ასაღებს, როგორც საბოლოო შეშმარეთებას, რომელიც მასა, რამდენი ფაქტი ვიცით უკვე ჩვენ, როცა დასავლეთში, ღირთ თუ შემო ჩვენ ჟურნალისტიკის საფუძვლებზე და სტანდარტებზე იმ ადგილს დავსვლდით. და ადამიანი იმით რომ მან გამოხატა დამოკიდებულება, ან უბრალოდ თქვა სიმართლე და ატოვებინეს სამშობლო. ეს ხო მსხვილ საინფორმაციო კორპორაციებს ეលაპარაკო, მე როგორც არა BBC და იქ ამერიკული მარტო ტაკერკალსონის შეხვება არა. ანუ ჩვენს თვალწინ დაიנגრა ის, ახლა მე ის თავ იმ თავის წარმოადგენელი ვარ, რომელიც ყველა ფერს კარგს ამერიკულს ეძახდა. აი ა ასე იყო რა სამშობლო კავშირი იყო და ხاورული ქვეყანა და ჩვენ გვეგონა რომ ყველაფერი საუკეთესო 6-4 არის ამერიკაში. და ინგრეს სამშობლო კავშირი და აღმოჩნდა რომ ყველაფერი ისე არ ყophile როგორც ჩვენ გვეგონა. მაგრამ ის რომ ახამდე მოვიდოდით ამას ერთ-ერთი ერთ წარმოვიდგენთ. ეხა შორსულ არ წავიდე, უბრალოდ ვინმე სულ ჩვენთვის ეთქვა 30 წელს წინ რომ ბაიდერნის ნაირი პრეზიდენტი ეყოლება ამ უზარმაზარ და მოწინაავე და ნომერ პირველ ქვეყანაზე დავცინებდი, უბრალოდ არ დავიჯერებდი. ამიტომ ეხა ასე ფართოდ რატო წავედი მე არჩევნებში, თემის გარო, ეს ყველაფერი ერთმანეთზეა დამოკიდებული. დღეს ძალიან რთულია პროგნოზის გაკეთება, როგორ განვითარდება მოვლენები. ეხა თუ 2020 წელს ავიღებთ როგორც ანალოგი საფუძველს, უნდა ვივარაუდოთ, რომ დიხანს ექნება ლაბარატორი ჩვენ არ შევალთ პარლამენტში არ შევალთ, არ შევალთ, მე რეივაჭრებენ და შევლენ. როგორივე ვაჭრებიან და რას გამოივაჭრებიან, ხო და ვინ ახავთ ეს ჩვენს თვალწინ უნდა მოხდეს. თუ უერდგულებენ ამ პრინციპს, რომ აი ჩვენ არც ერთი არ შევიდივართ და მართლაც არც ერთი არ შევამ, ამიტომ ისინი ქმნიან სურაც, რომ ქართული ოცნება არის ეს პარლამენტი არის ქართული ოცნების ერთპარტიული ძარმონაკვნი და ამ თუნდაც ამიტომ არ არის ლეგიტიმური, ხო ვერიდყვიან თუ რა, ენეშ ძვალე ამო უواد თუ რა. და ამიტომ ძალიან რთულია დღეს რამის პროგნოზი, რამდენად ღრმა შეიძლება იყოს ეს სიტუაციის კრიზისი, იმიტომ რომ ყოველფრის რესურსი არც მათ არ აქვს, ისევე როგორც ხელისუფლების უსასრულო რესურსი არ აქვს. ზოგადად ეს ყოველთვის ასეა. ამის წინა სათქმეა ძალიან რთულია, მაგრამ მე ვიმეორებ ძალიან დიდი სიმშვიდის საფუძველს არმაძლოს ეს ყველაფერი. ა დენერა თქვენ საკმაოდ ფართო სურათი დანეცადეთ ამ თემატიკის განხილას და გამოეხმაურები ერთ რამეს მაშინ როდესაც იგი ბაკო თბილისი ჯეიხანის ნავთობსადნ ნატებსადენის реалоба дикса და bip-ის სახით დასავლეთი შემოვიდა, უსაფრთხოების ელემენტებით და ზოგადად სოციალურ შრომის კულტურית და ამან ბევრი კარგი ირიბი გავლენაც მოახდინა. იმ პერიოდში პირდაპირ და გვავაანალიზებთ, ევროპა არ იყო ასე აქტიურად მოწადინებული, მაშინ ელიევროპა უფრო სხვა ურთიერთობაში იყო იგივე რუსეთთან არ იყო ასე მოწადინებული, რომ აქიდან რაღაცა სატრანზიტო ახალი გზა გახსნილიყო. ეს იყო ცალსახად ამერიკული ინტერესი, რომ ალტერნატივა რუსეთისგან შეექმნა. მაშინ ეს ნო ვილიამ ბავია რო ელცინისგან ზარი იყო თურმე ალიევთან და სასტრაფოდ მეორე ნაფტოსადენი იქიდანაც გავუშვით მაგრამ ეს დაიჭირთა ხო და gadis წლები და ის რაც მაშინა არისო განსაკუთრებული ინტერესი ჰგანი ევროპისთვის და ნუ ამერიკული დიდი თამაშის რაღაც შედეგი იყო და ერთ-ერთი ინსტრუმენტი დღეს ამერიკული ეს დამოკიდებულება თუ მაშინდელი ინტერესი ასე აღარ არის გერგორებს ველოდებით არჩეობის შედეგებს და მე უფრო გავიგებთ ალბათ ზოგადად ახალი გეოპოლიტიკური სიურათის წრილში დომინაცია როგორ გაგძლდება ამერიკული, მაგრამ ეს ნავთობსადენი, რომელიც თავის დროზე საერთოდ არაფერი განსაკუთრებული ინტერესთაგანი არ იყო ევროპისთვის, დღეს აბსოლუტურად ხლავ და სასიცოცხლო მნიშვნელობას იძენს ევროპისთვის. რა თქმა უნდა. და ეს კიდევ ერთხელ დასაფიქრებელია როგორ როგორ ხლავიღერებულებისახდები ევროპისთვის. да ай ай ам ისფონზე ай იმ ბენეფიტების რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და საინტერესო ბენეფიტების გაქრობაზე საუბარიც ცოტა და საფიქრებელია და გასაანალიზებელიც ამის ფონზე რა თქმა უნდა ზასა ახლა მე ხო ეს ყველაფერი მახსოვს აროჩივი მხწერებას და მე махსოვს, როგორ მოეწერა მაასტრახში ხელშეკრულებას, ხელე ევროკავშირის დაფუძნების შესახებ და машинаს საკმაოდ ამორფულად გამოიყურებოდა, აი რა და როგორ უნდა ყოფილიყო. მე მეხტა ეს მისი გაფართოება ა აღმოსავლეთით ყოფილი სოციალისტური ბანაკის ქვეყნების შეერთება და ასე შემდეგ. მაგრამ იმ მომენტში იყო რამდენიმე წამყანი ევროპული სახელმწიფო ეს მოდიოდა ეკონომიკური კავშირიდან. დიახ, ну, მერე მე ვიღო ამას კატეგორიის გასა. იმით რაც ახლა ფაქტობრივად უკვე აღარ არის. ძვანი energetikistern მიდივარ და ნახშირის ინდუსტრიის სტორიდან. რა ფოლადი და რა ნახშირი ეს ყველაფერი უკვე წარსულა, მაგრამ მე რეალურად მინდა რომ აი ევროკავშირის ამ სახით შექმნის მომენტში ახლა ვერავინ ვერ განჭрет და 30 წელს მერე და 35 წელს მერე რა იქნებოდა და როგორ. მაგრამ იმ მომენტში ეს იყო, sagtmauot დღევანდელი მასშტაბებისგან განსხვავებით, მცირე მასშტაბის დასავლეთ ევროპული ქვეყნების ურთიერთკავშირი, შეერთებული შტატები მიიჩნევდა რომ ადვილად გააკონტროლებდა ამას და ახლა როგორი აღმოჩნდა კონტროლის მექანიზმები? კონცესტს ბრიტანეთის გასვლის ერთ-ერთი მიზეზი ევროკავშირidan იყო ის რომ ბრიტანეთის პარლამენტში, ოდივე палаტაში უკიდურესად შეხფოთება იყო იმით რომ როგორ ბედავს ბრიუსელი არავისგან არარჩეული ბიუროკრატების სახით მიგვითითოს ჩვენ ამ რავალსაუკუნოან პარლამენტს რა კანონი მივიღოთ და რა კანონი არ მივიღოთ. რა გასცნობოთ სიტუაცია? ეს ბრიტანეთს ლაფარაკი, პატარა საქართველოსი კი არა. და ეს უკმაყოფილება იმპერიული ისტორი아가 გაგავლნები და შესაძლებლობები ისეთი რომ და მე ეს უკმაყოფილება კიდე ბევრ რაღაცაში გამოიხატა და გადაიზარდა და სხვათა შორის ეკონომიკური თავის მიზნებიც ქონდა ამ ყოლაფსთა ასე შემდეგ ევროკავშირიდან გასვლეთ ბრიტანეთმა ძალიან ბევრი ვალდებულება მოიწيلا თავიდან და აი როგორ დაუკვირდეთ ვინ მართავს ევროკავშირის მასშტაბით ვითარებას და ვინ კარნახობს ევროკავშირის გარეთ მყოფ ქვეყნებს როგორი უნდა იყვნენ ისინი მართლაც ეს ბიუროკრატია რომელიც არავის არასოდეს არაურჩევია ისინი ერთმანეთსნიშნავენ და ლეგიტიმაციას აძლევენ და მე რე მიუტეთებენ ხალხის მიერ არჩეულ მაგალითად ბრიტანეთის პარლამენტს რო შეიძლება ისე უნდა მოიქცე ის კარგი უნდა გააუქმო ეს ნორმა უნდა მიიღო და ასე შემდეგ მე ის ხომ ამიტომ რომ საქართველოს არც გამონაკლისია, ეხა ჩვენ გვყავს ხოლმე ხო ესეთი რომ აი ჩვენ საწყლებივართ და ყველა ჩვენ გვჩაგრავდა. არა, ჩვენ კი არა, ეს ბრიტანებს ჩაგრავდნენ და ბრიტანეთმა თქვა რომ არა. ეს არის ჩეულებივი ამბავი, ეს არის მართლაც გეოპოლიტიკის საკითხი და არა უბრალოდ არქევნების საკითხი და ამ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ყველა ხელისუფლების მარტებს ძალიან დიდი დიპლომატიის უნარი. მე უყედავ თემეს, რომ შენ შეიძლება ძალიან არადიპლომატიურად გępყრობიან. შენ ეს ინსტრუმენტი უნდა გქონდეს და გამოიყენო. უნდა გქონდეს მტკის ენერვები, იმიტომ რომ ეს რაც რაც ახლა ჩვენ უახლოეს პერიოდში დავაკვირდებით, აქამდე რას იყო, იმას არ აქვს მნიშვნელობა, რაცაც დავაკვირდებით, ეს იქნება ნერვების თამაში და გაძლებაზე ყოფნა. რა რას განაცხადებენ, რას მიგვითითებენ, რა არის ანგარიშ გასაწევი და შეიძლება ღირდეს დაფიქრება რაღაცაზე. რას არასოდეს არ უნდა გაუწევო ანგარიში და შენეგზეთ უნდა, იმიტომ რომ ეს უნდა გადაწყetos შესაძლებლობა. ნუ იმედი მაქვს რომ თქვით თვითგადარჩენის ინსტინქტი აქვთ, ხო? იმიტომ რომ ბევრი შესაძლებლობა მინახავს ბელ ქვეყანაში და უკარგავთ ეს ინსტინქტი და აღმოჩენილა მის თვითერებაში, რომ უბრალოდ არ უნდა აღმოჩენილიყოთ. მე რა ვიცი, ბუნა მიტოქმის და ადამიანი ვარ, მინდა ვიფიქრო რომ აი ჩაკეტილი წრის გარღვევა მოხერხდება ბოლოს და ბოლოს და აი პოლარიზაცია, პოლარიზაცია ისეთი უნდა ამერიკაში როა ახლა. ბიულეტენებს რო წვავენ და ერთმანეთს ნაგავს უძახიან და მე როცი ასეთი პირდაპირ მე მემართოთ შეიძლება იყოს, მაგრამ ასეთი მასშტაბის სახელმწიფო ჩვენ არა ვართ, ახლა როცა შეიძლება უ Штаტებში ხდება ამგვარი რამ. უკვე უნდა დაფიქრდე რომ თელესამყარო გაგიჟდა როგორც ჩვენს ხო? იქ და кай იმის განჭრიახობა მაინც არ იყოს რომ ბაიდენის კანდიდატურა მოხსნეს, რა ვერ ვიტყვი რომ უკეთესი კანდიდატურა დააყენეს, მაგრამ ნუ ბაიდენის დაყენება რომ არანაირად არ შეიძლება და მე მგონი უკვე ბაიდენის მხსდა ამას ესერონჩენ რთული ვითარებაში ვართ არავის არ მოუწია ჩვენთვის პირობა ჩვენ რომ დავაგვიანოთ მეწების განაწილება და ღმერთს რომ თავისთვის ochonda მეწა შეנახული და რომივიდეთ გუიანდა იმიტომ რომ კეიფობდნენ ქართველები არაცალ და დააგვიანეს და ღმერთს თავს შემთვისქონა გადადებული და მაგრამ პირობა არ მოუწეო რომ თქვენ აქ სამოთხე გექნებათ და თქვენ ხელი არ გაანძრიოთ და ყველაფერი კარგად იქნება და არავინ არაფერს დაგიშავებთ კი, ყოველთვის არის შენზე დიდი სახელმწიფოები, ახლა თუ რეგიონულ utcnowში შევხედავთ, რეგიონის ყველა სახელმწიფომ გააკეთა განცხადებები და ფაქტობრივად აღიარა არჩევნების შედეგები. თურქეთიდან დაწწებული, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთიდანაც საკმაოდ loyally განცხადებები იყო, ჩინეთის განცხადება იყო. ახლა ეს უკვე რეგიონის გარეთ, მაგრამ ძალიან სერიოზული დ დ დი მსოფლიო მოთამაშეა. ახლა ბურთი არის ხელისუფლების მოედას. ის რა ნაბიჯებს გადადგავს, ეიტანო განაცხადი ოპოზიციის მხრიდან გაკეთდა უკვე და ეს განაცხადი კი გვაგონებს რაღაცას, მაგრამ მე არ გამაოურისხავ, რომ რაღაცა სხვა იარაღებით არ შე მონახულით მათი პატრონებისგან და დასავლელი მეგობრებისგან. ამას დავინახავთ ეს ჩვენს თვალწინ იქნება და ამის შეფასება შეგვეძლება. კი, მე რა ერთი კითხვა მქონდა სამწუხაროდ ჩვენი საიტი როdro იწურება. მადლობა სტუმრობისთვის. ხო, ჩვენი არქივების შედეგები და ახლა კიდევ ამერიკის შეერთებულ შტატებში არქივებია, რომელსაც ბევრი აკვირდება მოლოდინით. მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი დიალოგია ეჭირება რადიო მის ფეისბუქ გვერდზე. მადლობა აი ამ ანალიზისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენც და თქვენს მთელ გუნდს გისურვებთ წარმატებებს. უღმესი მადლობა, ხალბატონ ნანა დევდარიანს მასმენძლობთ პირდაპირ ეთერში. ამ შემთხვევაში ჩვენ მის რეგალია პოლიტიკოსობა, პუბლიცისტობა, ყოფილი омბუდსმენობა, ცენტრალური საარჩივო კომისიის ყოფილი თავმჯდომარეობა, აი ამ ყელა ჭრილლის албат Симбиозур вариаციაში ქთავეთ ანალიზი და შეგვეფასებინა ის რაც ჩვენ დღეს გვაქვს იმიტომ რომ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენ მოვახერხოთ როგორღაც ჩვენი უახლოესი царსულის მე არ მომგწველი ისტორიის царსულიდან რაღაცა გა��ეთილების ნახვა პარალელების პოვნა და აიქ ისეთი წერტილების აღმოჩენა რომელიც მომდენო არქენების შემდეგ ცოტა სხვა მოცემულობაში დაგვაყანებს როგორც საზოგადოებას რომელსაც გვინდა რო ყველაფრით გავიზარდა და სიტუაცია იყოს არაერთი და იგივე. მადლობა. დამარაგებებს გისურვებთ. თბილისის დროეთ ახλα განხავთ 13:45 წუთი, როგორც კი დაასრულებთ თომართან დიალოგს, წინ გელოდება ცირეს რეკლამოჭრა და სპორტის სიახლეების მორიგი გამოშვება. 6 საათზე ახალ ამბებს თამარ აფშილავა გაგაცნობს, შემდეგ კი რადიომედიის დღის არქივის ფორმატში განვაგრძობთ კომუნიკაციას დროებით.